რომელმან შექმნა ქვეყანა 8 წლით ამყისიერითა, გარედან თვალის წარმტაცი, შიგნიდან რთული ბედითა, ხან ანტილოპას აჭენებს, ხან კი დაფრინავს გედითა, ქაჯეთის ციხე ამშვენებს ხალხის წუხილზე ხედითა. მთავრობას ბევრჯერ ნაქებსა საქმე რომ დაუქადნია, ხალხი არ გადაუგდია, შემთხვევით გადუვარდნია. ვინც ჩვენზე უნდა იზრუნვოს, ნამუსიც არ აბადია, ისე გვეპყრობა, მგონია, ძუ ჩვენ ვართ, ის კი ხვადია. ხელისუფალთ ტკბილი სიტყვა ურჩევნიათ სულსა გულსა, სიცრუე და ორპირობა აჭმევს ხორცსა მერმე პურსა, თავის ხალხზე ასრულებენ ცირკის ნომერს ძალზე რთულსა, აქეთ ყურში არ შესულა, გასულია იქეთ ყურსა. მტერს მტრულად ვეგუხვდებოდი, ქვეს კნელამდე მიტომ ვდევდი, მეფე თამარი რომ გვყავდა, იმ ფარხმალსაც მიტომ ვწევდი, აბა სალომესნაირთან ვერაფერს ვერ მივაღწევდი, ვეფხის ტყაოსანს კი არა, ბროშურასაც ვერ დავწერდი. ამბობენ ცესკო ხმებს გვიჭამს, პირდაპირ ყლაპავს არ ღეჭავს, ჩემი პოემის გმირებსაც თავის სიაში აღბეჭდავს. თინათინ ფატმა ნავთანდილ და როსტევანიც აგერ ჩანს, ხმა ორჯერ მიაცემინეს, ჯერ ნესტანს, მერე დარეჯანს. ვგმობ ცესკოს დამკვირვებლებად დიაცებს მსუქან ტანიანს, აგიტატორად უბნებზე ძველ ბიჭებს ტანად ჯანიანს. რა დრო დაგიდგა რუსთველო, მარჯვე მკლავს სიგრძე განიანს, ადრე დიდ თამარს უწერდი, დღეს უწერ თამარ ჟვანიას. ჭმუნვით სავსე მასა ღელავს, ბობოქრობს და არ წყნარდების, ოპოზიცია არ ცხრება და შედეგებს არ თანხმდების, პარლამენტში ვინც შევაო, ხალხის თვალში გაშავდების, ზოგჯერ სვლას ჯობს არ შესვლასა, ზოგჯერ სვლითაც დაშავდების. ნაცი 9 წელი გვმართავდა, ახლა დროა ქოცებისა, ქოცის მერე კვლავ ნაცს უწევს პრინციპი აქვთ კარუსლისა, ნაცი ქოცი ქოცი ნაცი აკერია ყველას პირსა, ნახოთ უცხო მოყმე ვინმე თუ მტირალი წყლისა პირსა. ვახ სოფელო რა კრიჟან ხარ, ჩვენც შენი ვართ განასხვისა, ხვალვე უის რომ გადაგვყრი გუშინ ვაის გადაყრილსა, ხალხი დარდით შეიმოსა აღარ უხსნის დანაპირსა, მაგრამ ღმერთი არ გასწირავს ცხრა მთავრობის განაწირსა. მჯერა რომ მალე წაღმადაც დატრიალდება დრონია, ჩვენც გვეღირსება პატრონი როსტევან მონაგონია, არც ერთ მთავრობას არასდროს ვუმღეროთ პოლიქრონია, ხალხი რომ იყოს მთავარი, არა Game of Thrones-ია.